私は魂だね。ああ、マスターで次のある。
Leer. Egal, ich halt. I'm going to go to the house. Schön, dass du hier bist. Ja. Will mir das mal mit. Fuji! Horizon! Horizon! Horizon!
Ale keď to vlastne skáča.
Thank you.
আরে আলু ওয়াঙ্গারিশি বীর গো বাও মেরদে আগে যাবে আচ্ছা Oh, my God.
Thank you.
Sinele mo che vedi? E tu hai visto dei papu non puoi dare. Da grande di più, da. Gorkha. Qual gap, kho? Romelze. Avaz az, kho? Ich bin nicht
ოთხი კონდა ლიახს. ოთხი. ზავადები განჯაში. დაფა. ხუთი კონდა ოთავიდა. თუ მე რო მიწერე 84 კონდა მაგით ადენ. გადადო. Hello.
좀비 바위 가서 앞에 Takhle je drty. Ale jich spátám asi naši. Ale jich spátám asi. Ya lan. Hadi. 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 H
ეს თამაში ესეთი ბურთი. არა, აა ვიდეო. რო გასული ყო და იქნება. ლევა, ლევა. მეორე ტაიმში ბაზარი არა. ამბოჩამ როცა მოთხრეს რაც გინდა ის ის არის დამსახურება ასან დაიწყება არა ხომ სტავდანო ფეურთია გვარ გაიტან გაიტან არა ხალხი მე ნა მომოტენო და პირველ ლიგაში გადავიდე. არა ხო, რა თქმა უნდა. რატო ვიქნავ რა, ყველაფერი შეიძლება. რა დაახადო? ინგლისური. ოი, თუ შეტევა, ისე თამაში, თამაშე, იმ თამაში ყველა მოულო. მოტენა ესე, გული სამოტენა. სამოტენა ზემოთ დროა. მორო მოულო, რა მოტენის თამაშა ფერა. промоу. Yeah, I'm sure.
А, ის შავ შეცვალა 13. Уше. Гора, тамаше ყარის. დაუდექით კაც.
მოვიდეთ. არა, რა. იქნებ ერთ თამაში არ გადავიღოთ, იქნებ მოიგო. რა, რა. ერთ ხელს უნდა გამოვა. Thank you.
Ამოდი, თორე. მაგრამ ბევრს კაიბიჭი ხარ. ვიდი, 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 ვიდი. შენია! ანდერ! ქარდავა! დავაი, წავიდა ქართულ.
არა ძალიან უკიდან მოულა. შენი დედა მოყამბურა და გოლი მეკონა ბიჭო. შეიძლება კიდე შეცვლის. გოლი მეკონა. არა, და არა, ეხლა რაც შეიძლება გააკეთო. ესო კარში რომ მოეხერები და აია აია, მიიღე, მიიღე. დავიდა, დავიდა ლორენცო, დავიდა. გო, გო, გო. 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 ო. აა, მადლობ, კარგი, თქვენ. კი, დავით, წავერდი. Look at Luka. ერთ ხუთ წუთია დარჩენილი. რა ვიცი, ჯერ კიდე ხუთ წუთია და იქნებ სამი კულაი. ო, მაგრად. მეორე ტაიმში იმდენად ვერა, პირველ ტაიმში აჯობა კარგად. ჰა? აა. უკან ახლა, უკან. ჯერსა და ხა. Ah, super estable. Carg. Hala des kaybi çıkar. Davay, davay. Davay, davay biçebo. Çota, çota gide. Ori çotya da çın. Ori ara. Açı. Yasin. Akhavar çota it. მე 10 მილი არ მოგაჩვენე. აა. ბიჭო, რაღაც არ მოიგონოთ ეხლა. არა, ბიჭო. მილი. არ გავჩერდეთ ეხლა, არ გავჩერდეთ. ოო. Offside, Давай, давай, Лоренцо, давай, давай. მეორე თან მეორე დაი მაგარი თამაში დავიდა. საყურებლასაც მაგარია სწორედ. Lorenzo. Cucina, ci perdi! Il palo di
და რამდენს დაამატებს. ისინი ფინიშავენ დროს. ა? ისინი ფინიშავენ დროს. რამდენი დარჩებითო ხარის თქვენ? 6. 6 ნამა, აი, კაი, 6. ეს ის რომ არა? Yes, yes, I agree. Can I be chara agree? ესე იმითი თამაშებდა ყველა დროს თუ არაფერს სპათება რა აი ეძე ჯორჯი აა ორი გარეთ საჯარი მოშა რა ჩატო აკვე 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 ბიჭო აკვე Señor
გამოდიო. აი ახლა უნდა გავიდეს მეკარის საგანში. და რა გამოდიო. აა დავაი მოიწადო. Thank you.